წავიდა. ზუსტად ვიცი, რომ ჩვენ გამომწერებს ძალიან უნდათ, რომ დედა დაждდეს ამ ატრაქციონზე. ორ წამში აი იქ რო აღმოჩნდება და მერე უცბად. მოგესალმებით ჩვენო გამომწერებო, ვინც ახლა შემოგვიერთდით და პირველად უყურებთ ჩვენს ვიდეოს, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ორი ერთნაირის არხზე. ჩვენ ვართ იუთუბერები, რომლებიც ყოველ შაბათს საღამოს 9 საათზე დებენ უმაგრეს ვიდეოებს. ალბათ ყველა ძალიან გიყვართ თქვენი დაბადების დღეები, მაგალითად მე ჩემი ყოველ დაბადების დღე ძალიან კარგად მახსოვს. დიახ მეგობრებო და შეგახსენებთ, რომ მე და მართას ერთ დღეს 22 თებერვალს გვაქვს დაბადების დღე და ახლანდელი დაბადების დღე, რომლის YouTube ვიდეოც უკვე ჩავწერეთ, ძალიან მაგარი იყო და ძალიან მაგრად გავერთეთ ამ დაბადების დღეზე. საჩუქრები, მოლოცვები, თან რაც არ უნდა გააკეთო, რაც არ უნდა დააშაო, 12 საათამდე არავინ არ გაგიბრაზდება. ალბათ ყველაზე მეტად მაგიტომ გვიყვარს ხოლმე ჩვენი დაბადების დღე. ხო და დღეს ჩვენი პატარა ბიძაშვილის ნიტას დაბადების დღეა, რომელიც 6 წლის გახდა. ნიტას თქვენ უკვე წინა ვიდეოებიდან იცნობთ და ახლავე შეგახსენებთ. აი ნიტა, ეხლა შენი ჯერია, ავიდი და რო გამოხვიდე, როცა გაიჯერდები? ხატვარი. მართლა? ეს დაბადების დღე ასე დაიწყო. ჯერ წავედით East Point-ში, შემდეგ კინოში ვჭამეთ და ბოლოს ყველაზე საინტერესო. წავედით ატრაქციონებზე, სადაც დედამაც კი მიიღო ახალი გამოწვევა და დაჯდა ყველაზე საშიშ და დიდ ატრაქციონზე. ახლა კი მეგობრებო, მოემზადეთ, დავიწყეთ ყველაზე ოჯახური და ყველაზე მაგარი დაბადების დღის ვიდეო. 1 2 3. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ნიტას დაბადების დღეა. გოგო, სად მიდიხართ? ჰა? გთხოვეთ, მე გამიცვალე რა იქ მინდა. რა ლამაზი ხარ, გოგო! ჩაატია, წავიდეთ. მოვედით ახლა East Point-ში. და წამოდის და დავათვალიეროთ ეხლა ყველაფერი და მათ შორის პირველ რიგში ფანტანი, რომელიც ბავშვებს ძალიან მოეწონათ. წავედით. ჩავხტებოდი ახლა და ვიცურავებდი. ხო? მიდი ჩახტი და იცურავ. ჩახტეს? ჩახტეს? კი, წავიდა. ნუ ახლა ჩავხტებოდი აქ ისე მინდა. ხო, აღარ ის რა ქვია, ზაფხული რო იყოს. და ნახე რამდენი წყალია. ძალიან კაი იქნებოდა. წყალი შეგეწუწება ცოტა და კაია თუ არ შეგიძლია ჩახტე. ეს ძალიან ცნობილი სახე ხარ მგონი, იუბილარო. და გავხდი 6 წელი. 6-ია გოგო. ახლა მივიდივართ კინოში, მეგობრებო, გამოვყევთ ყველა. მოკლედ მეგობრებო, უკვე მოვედით და ეხლა უნდა შევიდეთ და ძალიან მეხარია. გეხარია შენ? მე კი ძალიან. შენ გიხარია? ძალიან. შენ გიხარია ძალიან. ხო აი ამას ლილო და სტიჩს უნდა უყუროთ. ლილო გიხარია სტიჩ? კაი, ვის უნდა პოპკორნი? მე. წავედით. რა გინდა რა ჭვანად? კაი ძალიან. მიხარია ჩემი დაბადების დღე. გინდა პოპკორნი, ან ახე რამდენი პოპკორნი გვაქვს? როგორ მოგეწონათ ქალბატონო? ძალიან კარგი იყო და მე ძალიან მომეწონა. კაცი, როგორ მოგეწონა? კაი იყო. კინაღამ არ გადავარდი. უკვე დამთავრდა მოკლედ. ახლა წავალთ მაგდონალდში. ჩვენ მართას მოაქვს ყველაფერი, რაც კი გქონდა, რომ ალაგებული იყოს. ანუ ეხლა შევედით მაგდონალდში და რაღაცები უნდა შევჭამოთ. კინოში ვიყავით და სტიჩის მეორე ნაწილი ვუყურეთ. მერე როგორი იყო? ძალიან მოგვეწონა და ბოლოს რაღაც შეგეცოდებოდა ისეთი ეპიზოდები. ეხლა შეკვეთილია უკვე და Happy Meal-ს მოგვიტანენ. გვაჩვენებთ რა სათამაშო იქნება Happy Meal-ში? ყველაფერს განაჩვენებ. იმედია მალე მოვა ისე მშია. კინოში რო ვიყავი, ბევრი პოპკორნი კი ვჭამე, მაგრამ კიდე მშია. დაჩისაც შია, ნიტასაც შია და მართასაც შია და მანანასაც შია. მოკლედ, ეხლა მაკდონალდში ვართ და რაღაცეებს შევკვეთეთ და ეხლა უნდა ვჭამოთ და მერე უნდა წავიდეთ სად? ატრაქციონებზე, ხო? ატრაქციონებზე. და მერე ატრაქციონებზე უნდა წავიდეთ და გავერთოთ. გიხარია? კი, მიხარია. მაგარია. ეხლა უნდა შევჭამოთ Happy Meal-ი. აი მეც მაჭმევ? კი. ნათლიას აჭმევ? იყოს ნათლია. ბედნიერები არიან. ეხლა მოგვიტანეს ზუსტად. ესე იგი ხელში არ უჭირავს მიკროფონი და ლაპარაკობს მთელი დღეა და ვერ დავამახსოვრე რომ ხელში უნდა დაიჭიროს. კაია? ეხლა შევჭამთ და განახებთ აუცილებლად სათამაშოებს. ნიტა გილოცავ დაბადების დღეს და სულ კარგად ყოფილიყავ. გაუმარჯოს, მოაჩახუნეთ. გაუმარჯოს. ნიტა გილოცავ დაბადების დღეს. მიყვარხარ, ძალიან და გილოცავ დაბადების დღეს. ნიტა გილოცავ დაბადების დღეს, ძალიან მიყვარხარ და ხო, მიყვარხარ. ნიტა გილოცავ დაბადების დღეს, ძალიან მიყვარხარ და ჩემი უსაყვარლესი ბიძაშვილი ხარ და იმედი მაქვს რომ ყველა დაბადების დღეზე ერთად გავერთობით. მადლობა. ახლა ავაწყობ და დაგანახებთ როგორია. ეს არის მანქანა და არ ვიცი როგორ იწყობა. უი, მე რამდენი რაღაცები მოყვება. ვაიმე. და აბა მე ტუტორიალი გაგვიკეთე. რამაცა ჯერ მე ვერ ვაწყობ და რაღაც ტუტორიალი მოგინდა. მე ერთო თუ აზზე ვიყო, ეხლა ეგ რა უნდა გავაკეთო? აღარ მინდა სულგანდა. მე მომცე. მოჭა. აი ეს არის ჩვენი წიგნი. ოღონდ მართლა გარედან ასე გამოიყურება. აქ რაღაც Happy Meal-ი ახატია. ეს რაღაც დასაწყისივით არის. ეს უნდა წაიკითხო და ნახატი ასე გამოიყურება. არის კიდევ ასეთი მეორე ნახატი. ასევე კიდე ესეთი ნახატი. აი ეს არის კიდევ ეს ფოტო. ეს არის აქ რაღაც უნდა შეავსო კროსვორდები. მიყვარს თან. აქ რაღაცების ჩასაწერია ბლოკნოტისავით და აქაც. აქ უნდა რა გამსხვავები ვიპოვო. ეხლა კოკა-კოლა გახსნი და დავახურებ. და ეხლა განახებთ კოკა-კოლას რა შევძლო. შეიძლება მერე ისევ დავხდი, ახლა გავაკეთებ ყველაფერს. მერე ისევ გახსნო და ჩადახე. აი ესა მომინდა. რადგან ნაკლეკები მოყვება. ეს ეხლა უნდა ამოვიღოთ, ამოვიღებ და განახებთ რა უნდა ქნათ. ამოვიღე ეს უკვე. აუ ნერვები მეშლება. როგორც იქნა მართა დაეხმარა დაჩის დააწყეს მანქანა და მშვენიერია. ძალიან კაია, ხო? კიდევ ერთხელ განახებთ, რომ აი ესეთი სათამაშო ამოვიღე. ხო. დრაკონი ასეთია. ჩვენ ახლა უნდა წავიდეთ ატრაქციონებზე და ძალიან მიხარია. მოკლედ მეგობრებო, ახლა მოვედით ატრაქციონებზე და ვაპირებთ, რომ საშიშ ატრაქციონებზეც დავსხდეთ. მართა აპირებს უფრო სწორად და ნახოთ აბა როგორი იქნება, წამოყვევით. მოდი, დედა, დინაშა. ისინი რა მანქანაში ზიდნენ? ძალიან საინტერესოა. ისინი ციმეში. მე არ ვიცი, ხო ეს? Hello. 1 2 3. ძალიან მაგარია! იმედია მე არ გადმოვარდები. და ვაიმე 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 ვაიმე. აქედან 10. მაგარია! მაგარია, მაგარი. ვაიმე შენია მე შენია მე შენია გადავარდე. აუ მაგარი იყო, უბრალოდ ამ ძალიან სწრაფი და ის არ იყო რა. ადვილი იყო, მაგრამ მაღლა იყო და გაიგე რა. ეს ატრაქციონი ძალიან მომეწონა. ცოტა მაღლა ადიოდა, მაგრამ არა უშავს და ამ ატრაქციონს დავუწერ 10-დან 9-ს. კარგი ატრაქციონია, არავის არ შეეშინდება, უბრალოდ საერთოდ არა ექსტრემალური. უბრალოდ მიდიხარ და თან ანუ იქ ცოტა მაღლა რო ადიხარ, ანუ ძალიან სწრაფად არ მიდიხარ, საერთოდ ესე. მე ჯერ მომეწონა საერთოდ არ იყო საშიში, აი წერტილზე იყო საშიში და მოკლედ მეგობრებო, ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი იწყება ამ ატრაქციონზე, იმიტომ რომ მე და დედა ვსხედვართ ყველაზე საშიშ ატრაქციონზე, რომელიც კი არის აქ, რომელსაც ეწოდება ვარდნა და რომელიც აი მართლა არის ყველაზე ისეთი რა საშიში და ზუსტად ვიცი რომ ჩვენ გამომწერებს ძალიან უნდათ რომ დედა დაждდეს ამ ატრაქციონზე. დედა დაждდები ამ ყველაზე საშიშ ატრაქციონზე? დიდი სიამოვნებით. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ვისაც არ გინახავთ, ასევე, როდესაც ვიდეო გვაქვს ჩვენ გადაღებული, სადაც დედას არ შეუძლია არას თქმა და ჯდება უზარმაზარ გემზე, ვისაც არ გაქვთ ნანახი, აუცილებლად უყურეთ ამ ვიდეოს და ეხა წავიდეთ. მართა, შენც ხო არ დაждდები, ჰა? არა, რა თქმა უნდა, მე და მართა ამაზე ვერ დავსხდებით, მაგრამ წავედით ეხა დედა დავსვათ. მახსენდება წინა ვიდეო, ეხა აი ამ ყველაფერს რო უყურებ, წინაზე ზუსტად ესე ჯდებოდა. და მერე ბოლოს მგონი გავაჩერებინეთ წინაზე თუ არა, არ გავაჩერებინეთ, მაგრამ ძალიან შეეშინდა წინა ატრაქციონზე. უხდები ამ ატრაქციონს. ხო კარგად ხარ დაბმული. არ დაგღუპოთ. რა ბედნიერია, კი არ იცის ეხლა ორ წამში აი იქ რო აღმოჩნდება და მერე უცბად რა. მართა, შენ რას ფიქრობ ამ ყველაფერთან დაკავშირებით? არ ვიცი საერთოდ როგორ ბედავს ეს ხალი აქ დაჯდობას, ანუ რანაირად არ ეშინია, ანუ ძალიან მამაცი დედა გყავს. ვაიმე, სად წაიყვანეთ დედა ჩემი? დედა დაბრუნდი! დედა! ვაიმე! დედა! ყველაზე მეტად მე ვნერვიულობ ალბათ ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ეხა წარმომიდგენია მე რო ვიჯდე იქ, აი არ ვიცი. ვაიმე! ვაიმე! ვაიმე, ნეტა როგორ არის? თან ვერ ვხედავთ ხალხო ეს წრიულად ბრუნავს და დავკარგეთ, ვაიმე დედა. რო ჩამოვა, მგონი იმსახურებს ერთი კაი ცივი წყალი უნდა უყიდო. ძალიან ნერვიულობ, ძალიან ნერვიულობ, ძალიან ნერვიულობ. ვაიმე! ეხა ალეწილი სახლა. ცოცხალია? მაინც რო თმა გაისწორა და გაიფრანჭა. კიდევ ერთი გამოწვევა დაძლია. გონი სუპერ დედა ყავს მართლა, ხო? კი, ანუ თვითონ გითხრა რომ დავჭდებიო აქო. ანუ განაიგრალე. ძალიან გესიამოვნათ, ხო? მესიამოვნა და კიდე გავიმეორებ. რა? მე იცი როგორ ნერვიულობდი? მეთქი არ შეეშინდეს ძალიან თქო. ძალიან მაგარი იყო ხალხო. გამარჯობა, თქვენ ახლა ესწრებით ჩვენი YouTube ვიდეოს გადაღებას. გილოცავთ. ეხა უნდა ამოიყაროთ რაღაცები წესით, უბრალოდ არ გვაქვს ეგ რაღაცეები. გინდათ რომ ჩვენ ვიდეოში მოხდეთ? კი. რაც მინდა. გამოიწერეთ არხი. აი. მოკლედ, ანუ ესეთი დიდი ეკრანია და ამით უნდა ვესროლოთ ამ ზომბებს და რაღაცებს და მოკლედ ძალიან საშიშია? ესიც საშიშია. ყველაზე დიდი სიგიჟე. მოიგე დედა? კი, მოიგე, ყველაზე მეტი დააგროვე. ანუ what? მოკლედ მეგობრებო, ეხლა აი აქ შემოვედით და მგონი ძალიან კარგი რაღაცაა. და აქ ესეთი გზებია რა, ლაბირინთი. აუ, ეს რა არის? ნახეთ, აქ შეგიძლიათ ესე ჩამოხვიდეთ. აქ ეს რაღაც გასასრიალებელია, ანუ მე შინია ხალხო. სად ვარ არ ვიცი. ახლა ძალიან მაგარია. ახლა გავაერთეთ, ყველგან ვიყავით და ახლა მივზივართ. დავიკარგეთ. ერთმანეთს იგვეცებეთ. ანუ მერე ვიღაცა ბავშვმა გაგვიყვანა, ვერ გაგვიყვანა, მერე კარები იყო. ვიღაცა გოგომ გაგვიღო მაგით გასაღებით კარები და გამოვედით ყველა. ისე ის ბავშვი რო გამოუშვეს, არაფერი არ თვითონ არ ახსოვდა საიდან შემოვიდა თუ რა ვიდა. მოკლედ მეგობრებო, აი ასეთი ვიდეო გამოგვივიდა. გონი მშვენიერი იყო, მშვენიერად გავერთეთ, ფილმსაც ვუყურეთ, ატრაქციონებზეც ვიყავით, ვჭამეთ, რა მეტი რა გინდათ ვერ გავიგე, ხო? მე გვინდა რაღაც. რა გინდა? მე რა ვი? აი ეგ არის რა. ბავშვობაში რო მიდიოდა ხოლმე დედა ჩემ მაღაზიაში ვეუბნებოდი, დედა რამე წამომიღე, რა წამოგიღო რა გინდა, რავი, არ ვიცი, რამე. რა რამე. და მე რაც მოქონდა არ მომწონდა. ნახვამდის. იცოდეთ მანანა გამოიწერეთ. ხო გასაგებია. ორი ერთმანეთის სახე გამოიწერეთ. დიახ მეგობრებო, ასე გავატარეთ დაბადების დღე და ძალიან კარგი დაბადების დღე გამოვიდა. პრინციპში ყველა დაბადების დღე არის განსხვავებული ჩემთვისაც, მართასთვისაც, თქვენთვისაც და ყველა დაბადების დღე არის ძალიან მაგარი და განსაკუთრებული. აზრი არ აქვს სად გადაიხდი, სახლში იქნები, გარეთ გახვალ, ცენტრში გადაიხდი, კინოში წახვალ, რაც არ უნდა გააკეთო, დაბადების დღე არის ისეთი დღე, რომ ყველაზე მთავარია ვიყოთ ძალიან ბედნიერები, იმიტომ რომ ის რომ ჩვენი დაბადების დღეა, ეს უკვე არის უდიდესი ბედნიერება და ეს უკვე არის საჩუქარი. ამიტომაც ჩემი აზრით მართლა ყველა დაბადების დღე, ყველანაირი საჩუქრებით, თუნდაც ძალიან პატარა ერთი შოკოლადი იყოს, არის ყოველთვის გამორჩეული, ამიტომ გიყვარდეთ ყოველთვის თქვენი დაბადების დღე, იმიტომ რომ ასე გამოხატავთ მადლიერებას ზოგადად. სულ ეს იყო მეგობრებო. ძალიან ბევრი გვიწერთ ხოლმე რომ მოგილოცავ დაბადების დღე. ეხლა კი ყველას გილოცავ დაბადების დღეებს. გილოცავთ დაბადების დღეს ყველას ერთად, ვინც გვიყურებთ და ვინც გთხოვთ ხოლმე რომ მოგილოცოთ და ბოდიშს გიხდით რომ ესე ყველას ვიდეოებს ვერ გიგზავნით და ვერ გწერთ, ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და სიყვარულს, წარმატებას, ყველაფერს საუკეთესოს. ეს ვიდეოც დასასრულს მიუახლოვდა. შემდეგი ვიდეო დაიდება შემდეგ შაბათს საღამოს 9 საათზე. დიახ მეგობრებო და თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, აუცილებლად ნახეთ ეს ორი ვიდეო, რომელიც ახლა გამოჩნდება. არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს დალაიქება, დაკომენტარება და მომავალ შეხვედრამდე. ძალიან გვიყვარხართ. კარგად. კარგად.